თურქეთში ნეგოლის რაიონში გამართული ფოლკლორის მე-13 საერთაშორისო ფესტივალიდან დაბრუნდნენ ქორეოგრაფიული ანსამბლები ოკრიბა და სიჭაბუკე, რომელთაც ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი თემურ ჩუბინიძე და საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძე თეატრის წინ დახვდნენ. Გრძელი და დამღლელი გზის მიუხედავად მოცეკვავები თურქეთიდან კმაყოფილნი დაბრუნდნენ, როგორც საკუთარი გამოსვლით, ისე იქაური ქართველების მათდამი დამოკიდებულებით, რომელშიც მათი ვეთქვით უხვად სითბო და სიყვარული იგრძნობოდა. Ძალიან კარგი იყო, სასტრონტ კარგი იყო პირობებით, კარგი ძრო გავატარეთ, გვინდა და დარჩა და იმედია კიდევ წავალთ. Ძალიან მოეწალა ქუჩაში ხვდებოდნენ, მადლობას გიხდიდნენ და რა ვიცი, ძალიან თვილად მიგვიღო ყველა. Მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ გრძელი გაგავიარეთ და დღენახევარი ვიყავით ქუჩაში, საკმაოდ შეუმჩნეველიც იყო. Ну იმასთან შედარებით, რა დროც ჩვენ გავატარეთ, არაფერი არ ჩანდა. Ყველაზე აღფრთოვანებულები დავხვით, ანუ იქაური თურქი ქართველების სითბოს გამომჟღავნებით, მათი ქართველობით ფიქრობ, რომ საქართველოში მცხოვრები ბევრ ქართველზე უფრო მეტად ქართველობენ ისინი. Რა ვიცი რა, საკმაოდ კი არა, უბრალოდ ენითაც ვერ აღწერ, იმენად კმაყოფილს ჩამოვედი. კარგი ურთიერთობა მოგდა, ვაპირებთ თურ ქართველებთან მომავალში გავაგრძელოთ ურთიერთობა. ფესტივალი ქალაქი ნეგოლში, ინეგოლის კავკასიური ფოლკლორისა და კულტურის საზოგადოების თაოსნობით ყოველწლიურად იმართება. მასში წელს მონაწილეობა საქართველოდან მხოლოდ ტყიბულისა და ბათუმის ქორეოგრაფიულმა ანსამბლებმა მიიღეს. Ansamblebi festivalze samsami tsekvit tsarzgnen da maqorebis didi moqonebats daimsakhures. Mat shesagheb aseve daitsera khalak Ankaris ertet tsamqon gazetchits. Ინეგოლში ფესტივალზე ასევე იმყოფებოდნენ ტყიბულისა და ბათუმის თვითმმართველობის წარმომადგენლები, რომლებმაც ოფიციალური შეხვედრები გამართეს ინეგოლის თვითმმართველობის წარმომადგენლებთან. Ამნახეცი რა, ნამდვილი ქართულის სიყვარული. Თქო ვერ წამოდი მაგას როგორ სიყვარულის ცოტლეა. Აი მე ისე შეხვედრებული ყავს როგორ დიდი პატარა, ცეკვას ძალიან კარგი ანთელი ანსამბლი, კარგი ხალხი არიან ბავშვები ძალიან. ესენიც ხო აღარ ვაცილებდა რომ დავხვდებოდ ერთი დღე და ახლა როგორ დასარჩენი იყო. Ყველას მადლობა. Ჩვენ უკვე სასწაულს. გამოგვაყოლეს სული და გორი და ნახოთ. Რა იქნება შემდეგში, როგორ ორგანიზება ჩატარდება ან ჩვენთან ან იქით. Დავესტილები თვარს. Სავსე ჩავედით დაგვთას პატარა ოქრო საქართველო ესეთ შემართებული გულებით გულანთებული ქართველებით რა ვიცი ესეთ სიყვარული სითო და სიხარული დაგვთა იქ რა ვიცი წამოსვლა აღარ გვინდოდა რა ვიცი ჩვენ სამახსოვრო საჩუქრები გადმოგვცეს დაგვაფასეს ჩვენ ცეკვები მოიწონეს ჩვენი ფოლკლორი მოიწონეს ჩვენ აღფრთოვანებული ვართ მათი ისტორიით მათი ფოლკლორული ნიმუშებით სხვადასხვა დაკარგულია მათი ფესვები მაგრამ არ დაუკარგავთ მათ თავიანთი სული ის ქართული სული ამით ვარ ძალიან აღფრთოვანებული ჩვენ და ბათუმის ანსამბლი ვიყავით საქართველოს მათო ესეული იქ დავთ ადგილობრივი ქართველების ანსამბლი თავიდან რომ მივდივით თითქოს და თურქების ანსამბლს ამბობთ თურქებს არა ადგილობრივი ქართველების ანსამბლი რომელიც ტოლს არუდებს და ძალიან კარგი მომზადებული არიან და აი ქართული სული ქართული აი გენი ჭიში ყველაფერი წარმოჩენილთ უმაღლეს დონეზე ძალიან მაგრად ქართველობენ და ძალიან ერთ-ერთი მე ვიტყვი რომ აი ერთ-ერთი ქართული ოაზისი ქართული კულტურის ოაზისი არის ნამდვილად ქალაქი ინეგოლი ძალიან დიდი სითბო და სიყვარული ნახეს ერთმანეთში ბავშვებმა და მიხარე რომ ალბათ ჩვენ ვიცით იმდენად მნიშვნელო ბავშვებს რაც ბავშვების დამეგობრებას გაიცნეს ერთმანეთი ამათმა ჩვენმა ბავშვებმა გააცნეს იმათ ჩვენი ქართული სული კიდე უფრო კერგა იცნობენ ძალიან კარგად მაგრამ აი მაინც ჩვენებური იმერული ოკრიბული გააცნეს და ძალიან კარგი ღონისება იყო და ძალიან ისეთი განცდები თავართ რომ რა ვიცი ჩვენ ქონდა ქალაქის მერთან შეხვედრები ის დაიგეგმა რაღაც ღონისძიებები მომავალში ჩვენი სამოქმედო ღონისძიებები როგორი ურთიერთობები გვექნებოდა შემდეგ რომ გავაგრძელებთ ამ ურთიერთობებს თურქეთიდან დაბრუნებული მოცეკვავები და მათი ხელმძღვანელები მოგვიანებით თემურ ჩუბინიძემ და გოდერძი ცნობილაძემ ფესტივალში წარმატებული მონაწილეობისათვის თეატრის სცენაზე სპეციალური დიპლომებით დააჯილდოვეს არმატებელი მერქვა დღეს შეხვდებით